ვაგრძელებ ქსოვის ვიდეო გაკვეთილის ჩაწერას. Აი ნახეთ უკვე ამდენი მოვქსოვე. ესე იგი შეგახსენებთ. შეგახსენებთ. იქსოვება ქუდი ყაიზნაღით. ნახევრად შალი ძაფია და ეს რა ქვია. აი ესე იგი იქსოვება აქედან. აი ესეთ სპირალისებურად ვქსოვ წრეზე. მივდივარ აი აქამდე. Და შემდეგ იქსოვება უკვე ერთნაირად. აი ესე მოვქსოვე, ნუ რა სიმაღლისაც გინდათ რომ იყოს ქუდი, არსად არ ვუმატებ, არსად არ ვაკლებ და აი აქედან უკვე ვიწყებ ველის მოქსოვას. აქ ძაფებით დავნიშნე კიდევაც. აი აქ უნდა მივუმატო. აქ აი აქ ერთი სიტყვით მომატება და მოკლება თქვენ უკვე იცით, უკვე გასწავლეთ, როგორ ხდება ყაიზნახში, ყაიზნახის ქსოვის დროს და თქვენი ნებას სურვილის მიხედვით, სადაც გინდათ რომ იყოს აი ესე გამოწეული აი ასეთნაირად, აი ასე, მაშინ აქ უნდა მოუმატოთ. გესმით? და გაკეთდება აი ასეთნაირად. ესეთი და თუ გინდა რომ მოაკლოთ, სადაც გინდათ რომ მოაკლოთ, მაგალითად, მაშინ უნდა მოაკლოთ და იქნება ასე შეწეული. შიგნით. აი ეს. ეს გავკეთილი უფრო დამწყებთათვის არის. და რა თქმა უნდა, მათთვისაც, ვისაც აინტერესებს თუ როგორ იქსოვება, აი ესეთი ქუდი, ასეთი ფორმით. ნახეთ, როგორია. როგორ ხედავთ, აი ნახეთ. აი ამეებში მაქვს მომატებული. აი აქ, აი აქ და აქ. და გამოვიდა აი ესეთი მრგვალი. აი ნახეთ. აი ესე გამოიყურება. და ეხლა მე აქ ვუმატებ თვლებს და მინდა მოვგზავნო ესე გრეწოდებული ველი. რომ იყოს რაღაც ჩაფიქრებული მაქვს, ესე იგი ძველმოდური, უფრო რეტრო სტილის ქუდი. და შეგხვდებით შემდეგ ჩართვაში და გაჩვენებ დაუცილებლად თუ რა იქნება ეს და როგორ იქნება და როგორ მოვქსოვ. ვაგრძელებ ვიდეოს ჩაწერას. დავამთავრე ჩემი ქუდი, შლიაპა და ეხლა აგიხსნით მე როგორ გავაკეთე აი ეს. აი ნახეთ. ესე იგი, შეგახსენებთ თავიდან დავიწყე მოქსოვა აი ზევიდან, აი აქედან და წრიულად აი ესე. მოვქსოვე. Ну, რაღაცა ისეთი წესი არა მაქვს ესეთი რაღაცა წესების მიხედვით არ მომიქსოვია. Убрать თანაბრად ვუმატებდი თვლებს. აქა-იქ და სიფრთხეზე მოიქსოვა. ეს რაღაც გარკვეულ ზომას რომ მივაღწიე, ну, რა თქმა უნდა, თავის ზომა ავიღე და გარკვეულ ზომას რომ მივაღწიე, მე უკვე დავიწყე შეწყვეტა ამ თვლების მომატების და მოვქსოვე ჩვეულებრივად ისე რომ აღარ ვუმატებდი თვლებს. აი ამხელა ამდენი რიგი მოვქსოვე. ისე რომ არ მომიმატებია თვლები. შემდეგ რაც შეეხება აი ამას, აი ამ მინდორს, ესე იგი, აი აქ უკვე თანასწორად ვუმატე, ეხლავე გეტყვით როგორ. გავყავი შუაზე გავყავი ესე ქუდი და ნუ წარმოსახვით. აი ეს ამ ნახევარში მოვუმატე. 1 2 3 4 და 5. ხუთი თვალი მოვუმატე აი აქ. შემდეგ შემოვატრიალე და აქაც. აქ მოვუმატე 3 თვალი. 1 2 და 3. იმიტომ რომ უკანა მხარეს არ მინდოდა ძალიან აი ესეთი მინდორი ყოფილიყო. მინდორი თუ რა ვიცი რაც ქვია. პოლე, რუსულად ეძახიან პოლე და ეხლა ქართულად მინდორი ვთქვათ, მოდით. ველი. როგორც გნებავთ ისე მიიღეთ.
ხო და ესე იგი მეტი არ იყო საკმარისი მეტი თვლების მომატება, ესე იგი წინა მხარეს 5 და უკანა მხარეს მხოლოდ 3 თვალი თანაბრად 1, 2 და 3. და აი გაკეთდა აი ესეთი ქვია შლიაპა მოიქსოვა ესეთი შესახედავად ძალიან ლამაზია. აი ესეთნაირად მოიქსოვა ეს ქუდი ზამთრის, ძალიან თბილია, ძაფი ავიღე ნახევრად შალია, რბილი და თბილი. მოიქსოვა ყაიზნაღით. მოგსოვეთ თქვენც, არ არის რთული. რთული, ნუ ერთი სირთულე შეიძლება იყოს, რა იცით, რომ აი სიბრტყეზე უნდა მოიქსოვოს, სიბრტყეზე. აქაც კიდევ შეგახსენებთ, რაღაცა გარკვეული წესები, არაფერი წესები არ გამომიყენებია, უბრალოდ ჩემი თვალი და ჩემი შეგრძნებით, რომ აი სიბრტყეზე მოქსოვილიყო, ვუმატებდი შიგადაშიგ თვლებს და რა დროს ვუმატებდი, ეს უკვე ვიდეოში წერია. აი როცა მოითხოვდა ჩამატებას გესმით, როცა მოითხოვდა ის ადგილი, აი იმ ადგილზე ვუმატებდი. ხო, დანარჩენი აი ესეთნაირად გამოიყურება ჩვენი ქუდი. მოგსოვეთ, ზამთარია, ძალიან გასიამოვნებთ, აი ასეთი შლიაპა, ლამაზიც არის და თბილიც. მომავალ შეხვედრამდე.